ასეთ ერთზე იქ თქვი რომ მანდატები ვინც არ დახია 2007 წლის 7 ნოემბერს, აი შეიძლება კიდევ პატიება მომხდარიყო მაშინ, მაგრამ ვინც არ დატოვა მანდატი, ჩემთვის ის გაიგივებულია და ყოველთვის იქნება ნაციონალური მოძრაობის წევრი. ძალიან ცოტა დრო დამრჩა დესტაბილიზაციასთან დაკავშირებითაც კითხავ და სამწუხაროდ უკვე უნდა დაგემშვიდობოთ, რადგან საკმაოდ მე მაპატიეთ დიდი დრო დაუთმე. ჯერსეთი მიდა რომ მე აქ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი ვარ და ამიტომ კარგად მოგეხსენებათ ქალბატონ მაკარო, როდესაც საყვირალია მე პირველი ყვირი ვარ. არ არის მოსმენები, არ არის არანაირი ზეწოლა, არავინ არ ქმნის ისეთ გარემოს, რაღაც საარჩევნო გარემო არის აბსოლუტურად დემოკრატიული და ამაზე საუბარი ზედმეტია და დანარჩენი ხა დესტაბილიზაციის მზადება ეხლა კი არ დაიწყო, 4 წლის წინ დაიწყო. როდესაც ნაციონალურ მოძრაობა მიხვდა ეს 4 წელი დაკარგა, სანდრა რულოვსი როდესაც თავის თავს უფლებას აძლევს, ეს იგივე იყო ევა ბრაუნი რომ გამოსულიყო და დაეწყო ქადაგება ფაშიზმის. აი ზუსტად ამას აკეთებს ნაციონალური მოძრაობა, გასაგებია რომ თელ მოსახლეობას ნერვები აღარ იქნება ძალადობა მაგალითად. ამბობს რომ მიშა სააკაშვილს ჩახედა თვალებში და მიიღო პასუხი. ჯერ უპასუხოს იმ პატიმრებს, ვის ჭირისუფლებსაც გაფატრული გვარმავები მიუვიდათ და იმ ქალბატონებს, რომლებსაც შეტანილი აქვთ პროკურატურაში ჩივილი, რაც ხდებოდა ქალთა კოლონიაში. ჯერ უპასუხოს მათ შეკითხვებს. ქალთა კოლონიაში ჩვენ ვიცით რომ გაკეთდა არანორმალური რაოდენობა ოპერაციების საშვილოსნო სამოღებაზე, რომელიც არანაირად გეგმაში არ იყო, ამაზე საუბრობენ ღიად პატიმრები, ეს არ არის დახურული თემა. ძე ქალბატონის და ქეთევან ზარნაძეც ამას ღიათ ამბობენ, ეს ის ქალბატონები არიან, როდესაც მე შევედი ციხეში სამუშაოდ, უკვე ისინი იქ დამხვდნენ და მაშინვე აპროტესტებდნენ ამ ქმედებას, ჯერ უპასუხოს ყველა იმ პრობლემას. მე საერთოდ მიყვირს როგორ არხსნიან მას არჩევნებიდან, იმიტომ რომ ეს ადამიანი არ უნდა იყოს ბრალდებული და უპასუხოს შეკითხვებს. კი ბატონო, თუ ის გამართლებს თავს, მე პირველი ვიქნები, ვინც ბოდიშს მოვუხდი, მაგრამ მე ზუსტად ვიცი რომ მე ციფრებით მინდა ვილაპარაკო და თქვა ძალიან პატარა რაღაცა. ქალბატონები ცით რამდენი იყვნენ მაშინ საპყრობილეში? 1800. დღეს რამდენი არიან? ცით 180. როგორ შეიძლება ამ ხელა სხვაობა იყოს, თუ შენ არა გაქვს პირდაპირ ინტერესი რომ დიდი რაოდენობის ქალბატონები იყვნენ? რატომ მიიღეს გაფატრული გვამები ჭირისუფლებმა? მე ამაზე მინდა პასუხი სანდრა რულოვსისგან. ეს არის, ეს ბრალდება კი არ არის, ეს არის პირდაპირ ადამიანის ჩვენებები და მე ბატონ ბიძინა ივანიშვილს ვეთანხმები რომ პროკურატურა მაინც არ იმუშავა ისე როგორც უნდა იმუშავა. სხვა შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობაც უნდა იყოს ნელი არჩევნებიდან და ქალბატონი სანდრა რულოვსი. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენთვის განკუთვნილი დრო ქალბატონ ლალი უკვე ამოიწურა. 20-30 შეკითხვებს ლალი მორიშკინა პასუხობდა. რეკლამის შემდეგ თქვენ ახავთ. რა მოხდა ერთ-ერთი მაჟორიტარობის კანდიდატის ოფისში? იგეგმებოდა თუ არა პროვოკაცია ნაციონალური მოძრაობის აქტივისტების მიერ? არის თუ არა მოსალოდნელი წინა საარჩევნო დესტაბილიზაცია და როგორ უნდა მოხდეს პროვოკაციების აცილება? 20-30 შეკითხვებს ირაკლი კობახიძე უპასუხებს.